your attention, please. Your Excellency, dear Prime Minister, dear Minister, welcome to our conference on improving rural lives. 4 years of cooperation and also looking forward. We would propose to start by screening a little film that we shot with our partners and some of our beneficiaries on 4 years of successes of ENPARD. Thank you. We are very proud of ENPARD. This is one of our flagships. We set 3 main goals. The first was supporting the further development of the Ministry of Agriculture. The second was to establish cooperatives. And the third one was to introduce the concept of rural development. პირველ რიგში აღნიშნავდი სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიას 2015-20 წლების, რომელმაც შექმნა საფუძველი შემდგომ იმ განვითარებისა, რომელიც დღეს გვაქვს სოფლის მეურნეობის დარგში. სტრატეგიის ნაწილი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც მხარდაჭერილია სწორედ ევროკავშირის მიერ, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს გაძლიერება, მისი შესაძლებლობების განვითარება, ასეულობით სამინისტრო სისტემაში შემოვალმა თანამშრომლებმა სხვადასხვა სახის ტრეინინგში თუ გადამზადებაში მიიღო მონაწილეობა, ასევე პოლიტიკისა და ანალიტიკის დეპარტამენტის შექმნა, შეფასებისა და მონიტორინგის სისტემის დანერგვა. აღნიშნავდი იმ საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს, რომელიც შეიქმნა საქართველოში ყველა მუნიციპალიტეტში. 250,000 people got direct benefit from these extension centers. So our objective at the end is to contribute to better conditions and better life, more jobs, better paid jobs, more opportunities. I would say more healthy conditions, more cleaner environment, and opportunities that would keep people in the rural areas. ორიაუზი ქვევით გვაქვს, ეს უკვე ENPARD-ის მეშვეობით გვაქვს გაკეთებული ორიაუზი. რადგან მხარი დაუჭირა ევროკავშირის პროგრამა ENPARD-მა, ეს იყო სასოფლო სამეურნეო კოოპერაციის განვითარება საქართველოში. 2014-დან უკვე კოოპერატივი ჩამოაყალიბეთ ერთმანეთის მხრივ, რომ რაოდენობა გაგვეზარდა, მეტი ყოლოდა თევზის ლიფსიტაცია და დაგმოყოფილა ყველა ორგანიზაციები, რასაც ჩვენთან ჰქონდა ურთიერთობა კავშირი. შეიქმნა პირველ რიგში კანონი სასოფლო სამეურნეო კოოპერაციის შესახებ, სააგენტო დაფუძნდა სამინისტროს სისტემაში და დაიწყო ამ პროცესის მხარდაჭერა. We created 1,500 cooperatives. There are a very large number of people who benefit from that. These cooperatives have now 15,000 members. Cooperatives first can start producing new products in accordance with the possibilities on the market of the European Union. My second point is that cooperatives are better equipped to produce enough products. იმ წელსვე დაგვაფინანსენ ჩვენ და გასაკვირად გაკეთა ეს შესანიშნავი სათბური მეურნეობა და ახლა წარმოიდგინეთ ეს 5 კაცზე სუფთა მოგება ჩვენ პირობებში 7,000 ლარია თითოეულ წევრზე. Working in cooperative increases the income of those who are engaged. So we will need to see what we should do also in the ENPARD program to make Georgian farmers more prepared for export. So this is from issues like food safety, quality requirements. ჩვენ გვაქვს ევროკავშირთან გაფორმებული ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, რომელიც უხსნის ბაზარს ჩვენს ფერმერებს, ევროკავშირის ბაზარს. ჩვენი თაფლი გაგზავნილი არის გერმანიაში, ნიმუში. არის გაგზავნილი ჩეხეთში და ლატვიაში
და ველოდებით პასუხს. შემოთავაზება მაისის თაფლის გაზაფხულზე, ალბათ იანვრის ბოლოსთვის დაიდება ეს ხელშეკრულება და წარმატება თავისთავად უნდა გავზარდოთ. მათგან არის ეს მოთხოვნა. You have to integrate this growing agricultural production into a series of other activities. Rural development is the parallel and integrated development of employment and development opportunities in a certain area. ამ ადგილებში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, საერთოდ არაფერი არ იყო, გარდა მაყურის და ENPARD-ის ბუჩქებისა, პრაქტიკულად არაფერი არ მუშავდებოდა. ჩვენ პრაქტიკულად რამდენიმე კილომეტრეს და მანძილზე მიგვაერთეს უახლოეს ელექტროენერგიის წყაროსთან. ეს იყო ძალიან დიდი ინვესტიცია, რომელსაც პრაქტიკულად ჩვენ გაგვიჭირდებოდა დაძლევა. ჩვენ შევიმუშავეთ სოფლის განვითარების სტრატეგია ევროკავშირის მხარდაჭერით და რაც გულისხმობს სოფლის განვითარება გულისხმობს, რომ სოფლად არა მხოლოდ სოფლის მეურნეობა, არამედ სოფლად არის ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობები. Overall will help not just to keep people in rural areas, but also change the face of those rural areas and then maybe with time also attract people to come back. ENPARD-ის პირველი ფაზით საქართველოს მიიღო ის, რომ ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული ხედვა თუ როგორ ვავითარებთ სოფლის მეურნეობა საქართველოში, გვაქვს სტრატეგია, სამოქმედო გეგმა, გვაქვს ჩამოყალიბებული ექსტენსიის სისტემა, ფერმერთა მომსახურების სისტემა, გვაქვს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების კანონი, გვაქვს სააგენტო და კონკრეტული ოპერატივის მხარდაჭერის პროგრამა და გაძლიერებული სოფლის მეურნეობის სამინისტრო. We are proud of what we have achieved, but also we fully understand that this is just the beginning. And I will now invite the Prime Minister of Georgia, Mr. Georgi Kirikashvili. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, მივესალმები მთავრობის წევრებს, პარლამენტის წარმომადგენლებს, მივესალმები ფერმერებს, რომლებიც ქმნიან აი ამ დინამიკას ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის და სოფლის მეურნეობის განვითარების. მინდა გულწრფელი მადლიერება გამოვთქვა ევროკავშირის მიმართ იმ უმნიშვნელოვანესი დახმარებისთვის, რომელსაც ის უწევს ჩვენს ქვეყანას. განსაკუთრებით აღსანიშნავია სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების კუთხით ევროკავშირის დახმარება, რასაც ჩვენ აღვიქვამთ როგორც ნდობას ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ამავე დროს, რა თქმა უნდა, დასტურს, რომ რეფორმები, რომლებიც მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, სწორი მიმართულებით ვითარდება. ENPARD-ის მესამე ფაზით გამოყოფილი 77.5 მილიონი ევრო, ჯამში კი სამივე ფაზით მიღებული 180 მილიონი ევროს დახმარება უდიდესი მნიშვნელობის არის ჩვენი ქვეყნისთვის. რადგან სოფლის ფეხზე დაყენება და სოფლის მეურნეობის განვითარება ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად დავისახეთ. დღეისათვის ამ დარგში მართლაც და მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს და ეს არის მთავრობის საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების, პარტნიორი ქვეყნების და კერძო სექტორის კოორდინირებული და ეფექტიანი თანამშრომლობის შედეგი. უნდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ საქართველოს სრულიად ახალი შესაძლებლობების წინაშე დადგა. და რა თქმა უნდა, ეს შესაძლებლობები გულისხმობს იმ ძალიან მნიშვნელოვან გასატარებელ რეფორმებს, რომლებსაც ჩვენ ვახორციელებთ. ჩვენ ეტაპობრივად ვასრულებთ ყველა ნაკისრო ვალდებულებას და ამ პროცესში ევროკავშირი ჩვენი აქტიური მხარდამჭერია. ჩვენი მთავრობის მიზანია ხელი შეუწყოს ბიზნესზე ორიენტირებული სოფლის მეურნეობის განვითარებას და საქართველოს აგროსასურსათო პროდუქციის ექსპორტიორ ქვეყნად ჩამოყალიბებას. ამ მიზნის მისაღწევად ჩვენ არაერთ პროექტს ვახორციელებს, რომლებშიც გვეხმარება სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამა. მოგეხსენებათ, რომ ENPARD-ი 2013 წლიდან საქართველოს
აქტიური მხარდამჭერია და სწორედ მისი ხელშეწყობით და დაფინანსებით გახდა შესაძლებელი სოფლის მეურნეობის ინსტიტუტების ეფექტიანობის გაზრდა და სოფლის მეურნეობის სექტორის რეფორმირება. სოფლად სოციალური და ეკონომიკური შესაძლებლობების ხელშეწყობა, დასაქმების და საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება, რაც მოხერხდა მცირე ფერმერული კოოპერატივების გაძლიერებით და რესურსებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფით. რამდენიმე კონკრეტულ მაგალითზე მინდა გავაკეთო აქცენტი, მთლიან დაფინანსების ჩარჩოებზე უკვე მოგახსენეთ, ევროკავშირის პირდაპირი დაფინანსება და ტექნიკური მხარდაჭერა 280-ზე მეტმა კოოპერატივმა მიიღო. 1000-ზე მეტმა კოოპერატივმა მიიღო აქედან გრანტი. 2015 წელს ევროკავშირმა დაიწყო და წარმატებით განახორციელა სოფლის განვითარების საპილოტო პროექტები ლაგოდეხში, ბორჯომსა და ყაზბეგში. სოფლის განვითარების 120-ზე მეტი ინიციატივა დაფინანსდა ისეთ სფეროებში, როგორიცაა სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, სოციალური სერვისები, ინფრასტრუქტურა და გარემოს დაცვა. ამ ინიციატივების ფარგლებში დასაქმდა 700-ზე მეტი ოჯახი და 8000-ზე მეტმა სოფლად მაცხოვრებელმა გაიუმჯობესა საცხოვრებელი პირობები. რაც შეეხება ENPARD-ის მესამე ფაზას, შეთანხმების თანახმად ეს თანხები მოხმარდება სოფლად მცხოვრები მოსახლეობის საცხოვრებელი და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროგრამაში დიდი ადგილი ეთმობა გარემოს დაცვის საკითხებს და გარემოს დაცვითი პოლიტიკის გაუმჯობესებას. ეს ასევე ეხმიანება ჩვენს ახალ სტრუქტურულ ცვლილებებს, რომლითაც გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობა ერთ სტრუქტურულ ორგანიზმად ყალიბდება. დარწმუნებული ვარ, რომ ENPARD-ის მესამე ფაზის დაფინანსება ისეთივე ხელშესახების შედეგების მომტანი იქნება, როგორც ეს წინა ორი ფაზით გამოყოფილი თანხების ათვისებისას მოხდა. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ევროკავშირის წარმომადგენლობას საქართველოში, მინდა დიდი მადლობა გადაუხადო პირადად ბატონ იანოშ ჰერმანს, რომელიც არის პირადად ჩართული ამ პროგრამების აქტიური და წარმატებული იმპლემენტაციის პროცესში და ევროკავშირს მინდა გადაუხადო დიდი მადლობა იმ შესაძლებლობების გახსნისთვის, რომელიც საქართველოს მიიღო ასოცირების ხელშეკრულების და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ ხელშეკრულების შედეგად. ეს ხელშეკრულებები სრულიად ახალ პოტენციალს ხსნის საქართველოს სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობისათვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ თანმიმდევრულად იმ ნაბიჯების წარმატებული განხორციელებით და წარმატებული ნაბიჯების გადადგმით, რომელსაც ჩვენ დგამთ ჩვენ სოფლად მაცხოვრებელ მოსახლეობასთან ერთად, მნიშვნელოვნად გავაუმჯობესებთ სოფლად ცხოვრების პირობებს და კოოპერაციის მეშვეობით, რომელიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, შევძლებთ იმას, რომ საქართველოს პირობებში ყველაზე სწორი მოდელი ჩამოვაყალიბოთ მასშტაბის ეკონომიის მისაღწევად და საქართველოს პროდუქციის ევროპის, ევროკავშირის ქვეყნების ბაზარზე გასასვლელად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დიდი მადლობა ევროკავშირს ამ ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობისთვის. მადლობთ. Thank you, Prime Minister, and I would now like to invite the Ambassador of the European Union to Georgia, His Excellency János Herman. Good morning, Mr. Prime Minister. Let me start by saying how much we are honored by your presence here this morning. Dear ministers, diplomatic corps, dear colleagues working in and for ENPARD. I always reflected about what is really the essence of ENPARD. And first, of course, we say that it's the European Union's response to challenges related to rural development. But living in Georgia now for
several years, I feel it important to add that ENPARD is now part of Georgia's response, and a very important part of Georgia's response to the challenge of improving rural life. You see that ENPARD is evolving. We started the program in 2014. We are now closing the first phase of the program. We are already implementing the second phase, and then the third phase comes. And I hope very much that you will see that we are building on the achievements of the different phases. So what we build up is a very logical, long-term process that with time will deliver more and more. In 2014, we started with technical assistance, and we very much appreciate the fantastic cooperation we have with the Georgian government entities which developed strategies, agricultural strategy for rural development, and then now a strategy about the development of extension centers. We have also been providing support in this first phase to people working in agriculture itself, and I think that the most important aspect of this is the development of agricultural cooperatives, some of them with direct European Union financial support. But more important than this in itself is that we are now putting back the concept of agricultural cooperatives very much in the center of the further development of Georgian agriculture. As the program evolved, of course we realized that we cannot work in isolated areas, so we need to integrate more and more different aspects of rural development also into the ENPARD program, the ENPARD support we are providing. But if we look back to the first almost 4 years of ENPARD, we can proudly say that in one way or another, our calculation is that around 1/3 of people living in Georgia in rural areas have already seen some impact of this program. Some more, some less, but more and more people know about it, and that's the first step. And then after it, many people might build the participation in the benefits of ENPARD into their own personal strategies for the future. From 2016, we are implementing the second phase, and as I have already mentioned, we are opening up the scope of ENPARD towards rural development, but also issues like food safety, quality standards, and therefore ENPARD, beyond developing rural areas, it has also become part of Georgia's response to the new opportunities that are opened by the association agreement and the deep and comprehensive free trade area. And now, Mr. Prime Minister has announced, and I'm proud to join him in saying that we are arriving to the third phase of ENPARD, which will, beyond building on what we have achieved, enter into new areas which will be very much related to promoting sustainable development, inclusive development also in the rural areas, providing more and better jobs, increasing employment opportunities in the rural areas. Also, we will focus on more remote areas in Georgia, women, providing opportunities also to women in rural areas. And we hope very much that we bring together with us as we move forward the achievements of the first two phases and then open up ENPARD to even more new opportunities as we start implementing the third phase. What can I say? It is really a flagship program of Georgia, and I hope it's a flagship program for the European Union. And
It continues built on the achievements we have already at hand, and it will go on. We speak sometimes about money, and of course the amount of support is important. Overall, in the 3 phases of ENPARD, the EU will commit, Mr. Prime Minister has mentioned, 180 million euros, so around 540 million laris. And I don't think that there are many programs in Georgia, or as a matter of fact, all over, where the European Union provides such a huge amount of grant support in the framework of one program. This is an opportunity for us, also a responsibility for us. Please be sure that we in the European Union and also in all entities working for the ENPARD program are fully aware of our responsibility. And just a last sentence. If I look back to the 3 years I have already in Georgia, I owe ENPARD one thing, that it had helped me to bring closer myself in person to people living in rural areas. I feel I have impressions and hope, in my way, understanding of their problems, but also I have a picture of their energy, creativity, of their real determination to improve life in Georgia, in those areas. And I think that if there is one aspect that should provide us all the optimism that this program will function well, is this relationship with the people themselves living in those areas. Thank you very much, the Georgian government, for the excellent cooperation. And thanks to all of you for the support you have provided to this process until now, and for the support you will be providing, I am sure, also in the future. Thank you very much. And I would now invite the Minister of Agriculture of Georgia, Levan Davitashvili. Batono Premier-ministro, Batono Elcho, ministrebo, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, ყველას მოგესალმებით, პატივცემულო სტუმრებო, ჩვენო ფერმერებო, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის. დღეს აღნიშნავთ ENPARD-ის, ანუ ევროკავშირის სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების სამეზობლო პროგრამის პირველი ფაზის დასრულებას. ეს არის მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი სოფლის მეურნეობის განვითარების და ამავე დროს ჩვენი თანამშრომლობის ევროკავშირთან, იმიტომ რომ საქართველოს სტრატეგიულ მიმართულებად არჩეული აქვს ევროკავშირთან ინტეგრაცია და ევროკავშირთან ინტეგრაცია წარმოუდგენელია სწორედ სოფლის მეურნეობაში მიღწეული პროგრესის, სოფლად განვითარებაში მიღწეული პროგრესის გარეშე და სწორედ ამიტომ ასეთი მნიშვნელოვანი, ასეთი ხელშესახები, ასეთი მასშტაბურია ევროკავშირის დახმარება საქართველოსთვის. ჩვენ ვართ მოწმე, რომ 2013 წელს საქართველოში თვისობრივად შეიცვალა პრიორიტეტები, მათ შორის სოფლის მეურნეობა, ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გამოცხადდა ერთ-ერთ პრიორიტეტად და ეს ემთხვევა ზუსტად ENPARD-ის პირველი ფაზის განხორციელების დაწყებას. ერთობლივი ძალისხმევით, გაერთიანებული ძალისხმევით და ინტერესებით, იმ პრიორიტეტებით, რომელიც საქართველოს მთავრობას და მის დონორებს ჰქონდა, ჩვენ გარკვეული ხელშესახების შედეგები უკვე გვაქვს და ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ბატონმა ელჩმაც აღნიშნა, რომ საქართველოს შეიძლება არ მიუღია ასეთი მასშტაბის დახმარება სოფლის მეურნეობის კუთხით, მაგრამ აქ არ არის მხოლოდ საუბარი თანხებზე, ძალიან მნიშვნელოვანია ამავდროულად შინაარსი ამ დახმარების, იმიტომ რომ ეს ითვალისწინებს ერთის მხრივ ინსტიტუციურ გაძლიერებას საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმ მმართველობითი რგოლების, რომელიც პასუხისმგებელი იქნება კონკრეტულად ამ დარგის განვითარებაზე, ამავე დროს საკანონმდებლო მოწყობაზე და ისეთ სტრუქტურულ მოწყობაზე, რომელიც განვითარების, მდგრადი განვითარების საფუძვლებს ჩაყრის და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამავე დროს თანხები და ის გრანტები, რომელიც ENPARD-ის პირველი ფაზის განმავლობაში საქართველოში მომუშავე
ფერმერებმა, კოოპერატივებმა მიიღეს იმისთვის, რომ მათი კონკურენტუნარიანობა გაზრდილიყო. რა თქმა უნდა, ფილმშიც იყო აღნიშნული სამი ძირითადი მიმართულება უნდა გამოვყოთ ENPARD-ის პირველი ფაზის მიმდინარეობისას. ეს არის პირველ რიგში სამინისტროს მართლაც შესაძლებლობის გაძლიერება, იმიტომ რომ სამინისტროში ჩამოყალიბდა აბსოლუტურად ახალი სტრუქტურული ერთეულები, მოხდა კომპეტენციის გაზრდა, სამინისტროს თანამშრომლების ტრეინინგები, ასე შემდეგ. მოხდა ახალი სტრატეგიული გეგმის დამტკიცება და მიღება, რომელიც საჯარო განხილვების შედეგად იქნა მიღებული, რომელმაც გამოკვეთა ის სტრატეგიული პრიორიტეტები და მიმართულებები, რომელიც აუცილებელია ასევე მდგრადი განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის შექმნა, რომლის საფუძველზეც ჩვენ დავიწყეთ კოოპერაციის და კოოპერატივების განვითარება და ეს არის გარდაუვალი და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება იმისთვის, რომ სოფლად კეთილდღეობას მივაღწიოთ, იმისთვის, რომ ჩვენ ფერმერებს მეტი შესაძლებლობები გქონდეთ და კოოპერაციის ელემენტების გამოყენებით მათ მიაღწიონ ერთის მხრივ მასშტაბის ეფექტს და მეორეს მხრივ მათ შეძლონ თავიანთი შესაძლებლობის ბოლომდე გამოხატვა. ამავე დროს მოვიზიდოთ კერძო ინვესტიციები იმისთვის, რომ მოხდეს მოდერნიზაცია, იმისთვის, რომ მეტად კონკურენტუნარიანები იყვნენ ჩვენი წარმოებლები სოფლად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კოოპერატივების განვითარების სააგენტო ჩამოყალიბდა, ეს არის ინსტიტუტი, რომელიც კოოპერაციას ხელს უწყობს და სწორედ თანმიმდევრულია ჩვენი პოლიტიკა ამ მიმართულებითაც 1500-ზე მეტი კოოპერატივი დარეგისტრირდა და როგორც იყო აღნიშნული ბატონი პრემიერის მოხსენებაშიც, მათ მიიღეს დახმარება ევროკავშირის მხრიდან, პირდაპირ დახმარება ფაქტიურად ყველა კოოპერატივმა იმისთვის, რომ ისევ მათი შესაძლებლობები გაზრდილი იყოს, მაგრამ ამავე დროს მნიშვნელოვანია ის დახმარებები, რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტის თავისწილად უწევს კოოპერატივებს, კოოპერაციას და ზოგადად სასოფლო-სამეურნეო სექტორს იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობაში განვითარება იყოს შეუქცევადი. ძალიან მნიშვნელოვანია ექსტენსიის სერვისის ჩამოყალიბება და ეს ფაქტიურად იმ ვაკუუმის შევსება, რომელიც ბოლო წლებში საქართველოში სოფლის მეურნეობის განათლების კუთხით ჩამოყალიბდა იმისთვის, რომ და ფერმერები ფაქტიურად მარტო იყვნენ მიტოვებული, მათ არ ქონდათ საშუალება ქონოდა თანამედროვე ტექნოლოგიებზე ცდომა, თანამედროვე ცოდნაზე ცდომა და ამისთვის ჩამოყალიბდა საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები ფაქტიურად ყველა მუნიციპალიტეტში. ეს არის საჯარო სერვისი, რომელსაც სახელმწიფო სთავაზობს ჩვენს ფერმერებს იმისთვის, რომ მათი კონკურენტუნარიანობა ისევ ცოდნის ამაღლების კუთხით გაიზარდოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამი ძირითადი მიმართულება, რომელიც ENPARD-ის პირველი ფაზის განმავლობაში განისაზღვრა და რომელიც წარმატებით შესრულდა. მე მინდა გითხრათ, 100%-იანი იყო ფაქტიურად საქართველოს მხრიდან თანამშრომლობა და შესრულება იმ ვალდებულებების თუ პირობების, რომელიც ENPARD-ის ფარგლებში ქონა აღებული და შესაბამისად 40 მილიონი ევროიანი დახმარება, კიდე 12 მილიონით გაიზარდა და პირველი ფაზა, რომლის დასრულებასაც დღეს აღვნიშნავ, დაახლოებით 52 მილიონ ევროიან დახმარებას მოიცავდა ევროკავშირის მხრიდან. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობა იყოს ბიზნესზე ორიენტირებული, გადავაქციოთ საქართველოს ნეტო ექსპორტიორად აგროსასურსათო სექტორში და მე მინდა გითხრათ, რომ 2012 წლისთვის საქართველოში აგროსასურსათო სექტორის სავაჭრო ბალანსი იყო უარყოფითი დაახლოებით 900 მილიონი დოლარით და დღეისათვის ეს არის 300 მილიონ დოლარზე ოდნავ მეტი, ეს შარშანდელი მონაცემებით, ანუ ჩვენ წლიდან წლამდე დეფიციტს აგროსასურსათო ბალანსის ვამცირებთ და ჩვენ გვაქვს მიზანი, რომ საქართველოს მართლაც ნეტო ექსპორტიორ ქვეყანად გადაიქცეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბიციური ამოცანა იმის ფონზე, როდესაც რა თქმა უნდა შიდა მოხმარებაც იზრდება, რა თქმა უნდა იზრდება ტურიზმი, მაგრამ ეს ყველაფერი მიღწევადი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გავაგრძელებთ თანმიმდევრულ სასოფლო-სამეურნეო განვითარების პოლიტიკას ჩვენს დონორებთან ერთად, რომლებიც ასე რიგად მხარს გვიჭერენ. არ შეიძლება არ აღინიშნოს ის ინიციატივა, რომელიც ასევე ENPARD პირველის ფაზაში ჩამოყალიბდა, სამინისტროში შეიქმნა დონორთა საკოორდინაციო საბჭო, წელიწადში ერთხელ ყველა დონორი იკრიბება სამინისტროსთან ერთად ჩვენ ვიხილავთ პრიორიტეტებს და იმისთვის რომ არ იყოს გადაკვეთები, იმისთვის რომ შემავსებელი იყოს დახმარება დონორების მხრიდან, ჩვენ გვაქვს კოორდინირებული მუშაობა. და ამავე დროს შესაბამისობაში იყოს დონორების დახმარება საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიასთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე იმედი მაქვს, რომ ENPARD-ის მესამე ფაზა, რომლის დაწყებაც დღეს აღინიშნება ასევე და რომელსაც ხელი სულ ახლახანს ნოემბერში მოეწერა, ეს იქნება ასეთივე წარმატებული, როგორც იყო ENPARD-ის პირველი ფაზა. ეს არის ასევე ხელშესახები ძალიან მნიშვნელოვანი საგრძნობი დახმარება საქართველოს სოფლის მეურნეობისთვის და არა მხოლოდ სოფლის განვითარებისთვის. ეს იქნება
იქნება 80 მილიონ ევრომდე დახმარება იმისთვის, რომ საქართველოში სოფლის ეკონომიკა, სასოფლო სამეურნეო საქმიანობები, სოფლად კეთილდღეობის წახალისება მოხდეს და რა თქმა უნდა, ესეც თანხვედრაშია სოფლის განვითარების იმ სტრატეგიასთან, რომელიც საქართველოს მთავრობამ 2016 წლის დეკემბერში დაამტკიცა. ვფიქრობ, რომ ერთობლივი ძალისხმევით, დონორების დახმარებით საქართველოს მთავრობა შეძლებს იმ მიზნების მიღწევას, რომ საქართველოში კეთილდღეობა სოფლად უფრო გაიზარდოს, დახმარება იყოს ხელშესახები და ხელმისაწვდომი ყველა ფერმერისთვის და მართლაც დღეს ელჩთან საუბრობდით, რომ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ მნიშვნელოვან პროექტებს ვახორციელებთ, ეს კარგია, მაგრამ თითოეულ ადამიანამდე თუ არ მივიდა ჩვენი დახმარება, რა თქმა უნდა, ის არ იქნება შედეგი. ამიტომ ინკლუზიური განვითარება, ყველას ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს იქნება ჩვენი ამოცანა. საბოლოოდ ეს მოგვცემს საშუალებას, რომ ჩვენ დაუახლოვდეთ ევროპულ სტანდარტებს და ჩვენი მიზანი ევროპული ინტეგრაციის კიდევ უფრო რეალური ხდება ENPARD-ის განხორციელებასთან ერთად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ევროკავშირის მისია საქართველოში, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და სხვა განმახორციელებელ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად მუშაობდა ENPARD-ის წარმატებით განხორციელებისთვის. მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ელჩს პირადი ჩართულობისთვის და კიდევ ერთხელ იმედს გამოვთქვავ ENPARD-ის მესამე ფაზის ასეთივე წარმატებით განხორციელებისთვის. მადლობთ. As was emphasized, many of our beneficiaries, their lives, how it has been changed by the program. This has been very noticeable, and this is something which we like to emphasize. 3 of them have kindly accepted to share their experience and bring their testimonial to us. So I would like to invite Tina Tinugulava from the Herbal Cooperative to share her experience with us. Thank you. მოგესალმებით, მე წარმოვადგენ ევროკავშირის მიერ ხარდაჭერილ კოოპერატივ კონას. კონა არის ბალახეული კომპოზიციების და ჩაის არაინდუსტრიული ქართული ბრენდი. ჩვენს გამაში არის 4 კოლექცია, რომელიც აერთიანებს 9 ბალახეულ და 3 სახეობის ჩაის. კონა ბაზარზე ზუსტად 1 წლის წინ გამოჩნდა 12 დეკემბერს 12 სახეობის ჩაის და ჩემთვის დიდი პატივია დღეს თქვენთან ერთად აღვნიშნავდე ამ დღეს. კონა უფრთხილდება გარემოს, ჩვენი პროდუქცია შეფუთულია ბიოდეგრადირებად შეფუთვაში, რადგან კონა არის ფასეულობებზე დაფუძნებული ორგანიზაცია და შექმნილი მათთვის, ვინც იზიარებს ამ ფასეულობებს. ხარისხიანი მათთვის, ვისაც მნიშვნელოვანია ხარისხი, სასარგებლო მათთვის, ვინც მისდევს ჯანსაღი ცხოვრების წესს, სასიამოვნო და გემრიელი მათთვის, ვისაც მნიშვნელოვანია სიამოვნება. ცოტა, რადგანაც ძალიან კარგია, ვერ იქნება ბევრი. ყველაფერი დაიწყო იდეით და ხედვით, მაგრამ არ მქონდა ამ იდეის განსახორციელებლად არც ცოდნა, არც გამოცდილება და არც ბიუჯეტი. ჩვენს იდეას თავიდან ბევრი სკეპტიკურად უყურებდა და სწორედ ENPARD-ის პროექტი იყო პირველი, ვინც ირწმუნა ჩვენში. ENPARD-ის გრანტით სოფელ ავრისხევში მოვაწყეთ საწარმო და ბაღი, რომელიც აღჭურვეთ წვეთოვანი საწყავის სისტემით. განაცხადი შევიტანეთ 2014 წლის შემოდგომაზე. ჩვენი პროექტი იყო მცირე ბიუჯეტიანი, 7,000 ევროს მოცულობით და 2016 წლის გაზაფხულზე უკვე გქონდა ინტენსიური ბაღი და საწარმო, რომელშიც ხდება ჩვენი მცენარეების კუპაჟირება, შრობა, კალიბრირება, შეფუთვა. ჩაის ბრენდირება სწორედ ამ პროექტის ფარგლებში მოხდა. გარდა ფინანსური მხარდაჭერისა ელკანასგან, რომელიც ოქსფამის კონსორციუმში ENPARD-ის პროექტის იმპლემენტატორია, მივიღეთ საკონსულტაციო მხარდაჭერას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი პროექტის განვითარებისთვის და ასევე აქამდე არ ქონდა გამოცდილება. მაგალითად, ესეთები იყო ბიზნეს გეგმის შედგენა, კოოპერატივის ადმინისტრაციული და ფინანსური მართვის საკითხები, სურსათის უნელობის რეგულაციები და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტის რეგულაციები.
ასე გაჩნდა კონა. კონა არის გემოს, სურნელის, ვიზუალის, ხარისხის და ამბის ერთობლიობა. სოფელ ავრისხევში მოყვავს არომატული ბალახები, მაგალითად მაროკოული პიტნა, სამფერა ია, მალვა, ლიმნის ქონდარი. ამ ყველაფერს ვიყენებთ ჩვენს კომპოზიციებში და ასევე ველურად ვაგროვებთ ასკილს, თავშავას, კრაზანას. კონას გზას სირთულებით ახლდა, მაგალითად ჩვენ გაგვიჭირდა ნედლეულის მოპოვება, რადგან საქართველოში არ არის ზოგიერთი მცენარის მოყვანის ტრადიცია. საცალო წარმოებას ართულებს ისიც, რომ საქართველოში არ იწარმოება შესაფუთი მასალები და იმპორტი ძვირია. თუმცა ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევძელით უამრავი არაჩვეულებრივი პარტნიორი გვეპოვნა და დღეს კოოპერატივისთვის თიანეთის ნობათი, თიანეთიდან არაგველები ხევსურეთიდან და სხვა ფერმერებისთვის სამეგრელოდან გურიიდან, კახეთიდან და ლეჩხუმიდან კონა არის როგორც პარტნიორი, ასევე დამატებითი შემოსავლის წყაროც. ასევე ENPARD-ის პროექტის დახმარებით კონას დღეს აქვს ონლაინ მაღაზია კონა.bio, რომლითაც აქტიურად სარგებლობენ როგორც თბილისში, ასევე რეგიონებშიც. ჩვენი პროდუქცია შეგვაქვს მაღაზიათა ქსელებშიც, მაგალითად ბადაგი, ჩაიმანია, ჩისქორნერი, გემორჩეული და კიდევ მრავალ სხვა ადგილას. სწორედ კონას ბრენდის ექსკლუზიურობის წყალობით დღეს ჩვენი პროდუქცია გაგვაქვს ჰოლანდიასა და ლატვიაში. დაბადების 1 წლის აღსანიშნავად და ახალი წლისთვის ჩვენ შევქმნით ახალი პროდუქტი ჩაის მოყვარულებისთვის, რომელიც არის ერთჯერადი ხელნაკეთი კოტონის ტომრები, დამშვენებული 12 სახეობის ყვავილით. ეს არის ლიმიტირებული კოლექცია, მაღალი მოდა ჩაიში და ერთგვარად ჩვენი კრედოს გაგრძელება, პაუკასეთ ბონა, ცოტა, მაგრამ საუცხოო. 1 წლის განმავლობაში შევძელით ჩვენი გაყიდვები და წარმოება გაგვეზარდა 23 ჯერ. და მომავალი წლისთვის ამ რიცხვის გაორმაგებას ველოდებით, რადგან კონაზე მოთხოვნა იზრდება დღითი დღე, როგორც შიდა, ასევე საექსპორტო ბაზარზეც. ასევე გვაქვს კიდევ ერთი ახალი პროდუქტი, კონა კუბი, რომელიც არის ერთჯერადი ჩაის პაკეტი და თავზე ეფინება თქვენს ჭიქას. კონა არის ყველასთვის, ყოველას გსურს სიყვარული, გათბობა, გაგრილება, მხნეობა, სილამაზე ტკბილი ძილი, სწორედ ასე შეიქმნა კონას კომპოზიციებიც, მაგალითად მარადიული გაზაფხული, სილამაზის კონა, ალიდა ნინოს სიყვარულის კონა, აღმოსავლური ზღაპარის სითბოს კონა, ცია სიგრილის კონა, ზენა დეტოქსი და კიდევ სხვები. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ევროკავშირს და პროექტს ENPARD-ის ჩვენი მხარდაჭერისთვის და ასევე იმისთვის, რომ უბრალოდ არსებობს კონა. და ყველა დამწყებ ფერმერს და მეწარმეს გვინდა ვუსურვოთ წარმატება და ურჩიოთ, რომ მოусმინონ ყველას, მაგრამ გაიზიარონ მხოლოდ ის, თუ რა სურს ბაზარს. მადლობთ. So we wish you every success, and we hope to share our part of those sweet dreams. If you allow me, I would invite Father Petre Gogyadze to share his experience from his honey cooperative. Father. მოგესალმებით. ორიოდე სიტყვით ჩვენს მესმინდა ჩვენი კოოპერატივის ისტორიის შესახებ მოგითხროთ, რომელიც მეფუტკრობის დარგს წარმოადგენს. 15 წლის წინ ქონდა არაოფიციალური ერთობა 7-8 მეფუტკრეს, რომელსაც ქონდა 150-მდე ოჯახი ფუტკრის და ერთი საერთოდ ციბრუტი, რომლის რიგში ვიდექით ხოლმე ვინ როდის გამოიყენებდა. ხოლო რა თქმა უნდა, განვითარების პერსპექტივას ნაკლები ქონდა ფინანსური პრობლემების გამო და არც мотивация არ ქონდა საკმარისი. 4 წლის წინ ინფორმირებული გავხდით კოოპერაციული მოძრაობის შესახებ და რა თქმა უნდა ENPARD-ის პროგრამის შესახებ. რომ საგრანტო კონკურსი ტარდებოდა. რა თქმა უნდა ამას ყოველივეს სამწუხაროდ ჩვენს ერთობაში, არაოფიციალურ ერთობაში უნდობლობით შეხვდნენ. პირველი რა თქმა უნდა
კოოპერატივებს უნდობლობით იმუშავებდნენ, უყურებდნენ, ხოლო რა თქმა უნდა, საგრანტო კონკურსს რა თქმა უნდა, უნდობლობა გამოუცხადეს, იმიტომ რომ კითხვა ასეთი, რომ თუ არსებობს შემთხვევა, როდესაც ერთ უბრალო ფერმერს მაინც აქვს აღებული გრანტი, ამაზე ჩვენ პასუხი არ ქონდა, მე რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთი არგუმენტი ჩემგან ის იყო, რომ ამ პროგრამას ახორციელებდა ENPARD-ი და ის გამჭვირვალე იქნებოდა. ნაწილმა ირწმუნა ყოველივე ეს და რა თქმა უნდა შემდეგ გავწიეთ აგიტაცია და ჩვენ სიძულვილად დავიკრიბეთ 10 ადამიანი, 10 მეპაი, მათ შორის 3 მანდილოსანმაც გამოგვიცხადა ნდობა. და ასე შევქმნით პირველი კოოპერატივი ორა et labora, რომელიც თარგმანებით შრომასა და ლოცვას ნიშნავს. ეს ჩვენი ცხოვრების დევიზის გახდა შემდგომში. საგრანტო კონკურს ვანში მერსი კორპსი ანხორციელებდა. წარმოვადგინეთ ბიზნეს იდეა, წარმოვადგინეთ ბიზნეს გეგმა, იყო ტრეინინგები სხვადასხვა საკითხებში, შემდგომ სამტურად ეს განვითარდა და მოხდა ის, რომ რაც რა თქმა უნდა ჩვენ ყველა მოველოდით, გვინდოდა სურვილი იყო ჩვენი, რომ მივიღეთ პირველ გრანტი 15,000 евро ჩვენი 20%-იანი თანადაფინანსებით. აღმოჩნდა რომ მხოლოდ ეს დასაწყისი აღმოჩნდა და არა დამთავრება ყოველივეს. შემდეგ მეზობელ რაიონიდან როცა გაიგე ჩვენი წარმატება შემოგთავაზეს რომ ერთობლივად გაგვეკეთებინა კიდევ ახალი კოოპერატივი შეგექმნა. იქ ახორციელებდა ამ საგრანტო კონკურსს ხელმძღვანელობდა ორგანიზაცია პინი. იქაც გამჭვირვალობა, იქაც ჩვენი აქტიურობა და მოხდა ჩვენთვის გასახარი, რომ უკვე სოლიდური თანხით, უკვე 60,000 ევროთი უკვე ჩვენ მივიღეთ მეორე გრანტი 50 მეპაიე შემდგომში უბრალოდ შემდგომი ეტაპი იყო, რომ კოოპერატივების განვითარების სააგენტომ შემოგთავაზა მეორე დონის კოოპერატივის შექმნა. ეს კიდევ ახალი ნაბიჯი იყო შემდეგ განვითარებისათვის, მოვიძიეთ კოოპერატივები და 5 კოოპერატივი გავერთიანდით, ჩამოვაყალიბეთ საწარმო თაფლი საჩინო 50 მეპაიეს შემადგენლობით. სულ ჩვენი მოპოვებული გრანტი თვითდაფინანსებისთან ერთად აქტივობის ღირებულებას 100,000 ევროს შეადგენდა. უკვე ქონდა 1500 ფუტკრის ოჯახი, 6 ელექტროცირუტი, თაფლის დასაფასოებელი აპარატი, კუპაჟირების 2 ერთტონიანი ჭურჭელი, დეკრისტალიზატორის კამერა, 3 ავტომობილი სკების გადასატანად და სხვა მომსახურებისათვის, 150 კვადრატული მეტრის ევროსტანდარტული შენობა 4 წლის წინ თუ ღებულობდით 2 ტონამდე, უკვე ჩვენი შრომის გაიოლებით 16 ტონამდე მივახციეთ. უკვე ევროპისკენაც კი გავიხედეთ. ამ წარმატებასთან ერთად იყო შემხედრი ნაბიჯები სახელმწიფოდან. ბატონი პრემიერის გვერდში დგომით ხომნი ჩვენ მივმართეთ და გადმოგვეცა შეღავათიანი პირობებით 2 სართულიანი შენობა, რომლის რეკონსტრუქციას რამდენიმე თვეში ვამთავრებთ და შემდგომი წარმოების განვითარებისათვის. კოოპერატივის გაერთიანების სააგენტო 1000-მდე სკა გადმოგცა ღირებულების 1/3-ის გადახდით. აგრეთვე იყო ჭურჭლები თაფლისათვის. პარლამენტის აგრარულ კომიტეტმა წინადებით შევიდა მთავრობასთან და ჩვენ კოოპერატივებს 2017 წლამდე საგადასახადო გადასახადები მოგვიხსნა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი დასაწყისში და გვაქვს ინფორმაცია, რომ რამდენიმე წლით კიდევ გაგრძელდება ასეთი გვერდში დგომა ამ კუთხით და ეს ამ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასეთი ასე რომ ვთქვათ გვერდში დგომა. ამასთან ერთად მუდმივად გვიტარდებოდა ტრეინინგები მეფუტკრეობაში, მენეჯმენტში, მარკეტინგში, ბუღალტერიაში, პროდუქტის ევროსტანდარტების შესახებ, ხდებოდა კოოპერატივის წევრების უცხოეთში გაგზავნა, იქაური მეფუტკრეების გამოცდილების გაზიარება. პირადად არასამთავრობო ორგანიზაციის CDD-ის ინიციატივის საპატრიარქოდან ვიყავით ჯგუფი ბრიუსელში წასული
რათა ევროკავშირის ინსტიტუტების გაცნობის სახით და ჩემს სავიზიტო ბარათში ეწერა ENPARD-ში გამარჯვებული. ჩემთვის ეს ერთ-ერთი საამაყო იყო, წარდგარიყავი ბრიუსელში ამ სტატუსითაც. იქ შევხვდით ENPARD-ის ერთ-ერთ ხელმძღვანელს, ქალბატონი კატერინა მატერნოვას, მოუყევი ჩვენი წარმატებები, ჩვენზე არანაკლებ გაუხარდა ჩვენი წარმატებები, არალეგალური გზით ჩატანილი თაფლი გადავეცით, გავასინჯეთ, მოეწონა და რაშვებითო გელოდებითო და ჩვენს რა თქმა უნდა დავასიტყვეთ, რომ შემდგომი ჩამოსვლა ლეგალური თაფლით იქნებოდა და რა თქმა უნდა ევროპის ბაზარზე იქნებოდა. მოგეხსენებათ წარმატებებს თანახლავს განსასწრებელი და ეს განსასწრებელი რა თქმა უნდა ჩვენ გავიარეთ მაისის თვეში, როგორც მოგეხსენებათ 150-დან 1500-ზე ავედით და ეს რა თქმა უნდა ფუტკრის ოჯახზე ვსაუბრობ და მაისის თვეში მოხდა ასეთი როსტიქია წყალდიდობა 1000 ოჯახამდე წაგვართვა. ეს ცოტა რა თქმა უნდა იმედგის გაცხრუება არა, მაგრამ ძალიან ესეთი განსასწრელი იყო ჩვენთვის. გავიხსენეთ ნათქვამი, რომ დიდია ის, ვინც წაიქცა და ადგა. და რა თქმა უნდა ჩვენს ხელის შემშველებები გამოგვიჩნდა 100 ფუტკრის ოჯახი ავსტრიის წარმომადგენლობამ გადმოგცა ჩვენ საჩუქრად 200 ისკა ისევ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან გადმოგვეცა უფასოდ იყო აგრეთვე მორალური მხარდაჭერა. ერთ-ერთ უნდა აღვნიშნო ჩვენმა მეგობარმა მეფუტკრე ამერიკიდან სკოტ სტელნმა, რომელიც ვანში იყო ჩამოსული ფერმერის ასეთი ორგანიზაცია იყო ჩამოგვიყვანა ტრეინინგებისათვის, ერთი კვირა იყო დამეგობრდით და როცა გაიგო ჩვენი ამბავი, $200 გამოგვიგზავნა ხარდაჭერისათვის, მორალური უფრო იყო რა თქმა უნდა ვიდრე ხა ეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გვერდში დგომა გაგვამხნევა და ჩვენს ორისკა ვიყიდეთ და სკოტი დავაწერეთ ნიშნად პატივისცემის საიქნა, რომ აქედან გამრავლდება რა თქმა უნდა და მადლიერებით ვიქნებით ყოველთვის აი ამ ხარდაჭერისათვის. ჩვენს ვირწმუნეთ ასეთი გვერდში დგომით ჩვენ ძალებისა. ფეხზე ნენელა ვდგებით. გაიცათ ჩვენ ისევ ძველ კონდიციებში მივახსევთ და განვითარებით. ამასთანავე ზრუნავართ მეფუტკრეთა ახალგაზრდებში მეფუტკრობის დაინტერესებით. მოგეხსენებათ რეგიონში ვარ და მიგრაცია არის და ვცდილობთ რომ ახალგაზრდები დაინტერესდეთ. თუ ამ აქამდე ჩვენ გვჭირდებოდა აგიტაციები, უკვე გვენდობიან. უკვე ჩვენ შევქმნით გიმნაზიაში ახალგაზრდა მეფუტკრეთა კლუბი და ძალიან დიდი ინტერესი არის ჩვენი ჯერათ, ჩვენი და ხვალინე დღის იმედი აქვს და ამისთვის დიდი მადლობა მინდა ყველას, ვინც ჩვენ ამ პროგრამას, ENPARD-ის პროგრამის წარმომადგენლებს და ყველას, ვინც აი ხელს უწყობდა ჩვენს ქვეყანაში ამ პროგრამის განვითარებას, რომ უკვე ასე რომ ვთქვათ, იმედსაც უსახავ ჩვენ ახალგაზრდებს. ხოლო რაც შეეხება ჩვენ გეგმებს, ის დიდია, მიზანი უცვლელია. ევროპაში ჩვენი თაფლის ექსპორტი, იმიტომ რომ ჩვენ გველოდებიან. მადლობა ყველას. Thank you, Father Petre, and I can personally testify that our colleagues and bosses in Brussels were impressed both by your determination and by the quality of your honey. If you allow me, I would now ask our friend from the Rural Development Initiative in Lagodechi, Mr. Valeri Gerserise, to share his experience now looking to the next phase of ENPARD, which is about local initiatives. Thank you very much. მოგესალმებით. მე წარმოვადგენ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში ევროკავშირის და ENPARD-ის მიერ გრანტით გაცემული ესე რომ ვთქვათ ვალთ ჰოტელს. ENPARD-ის ტერასას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ლაგოდეხის ტერიტორიისთვის და ლაგოდეხის ინფრასტრუქტურისთვის. ორიოდე სიტყვით მოგიყვებით ჩემს შესახებ, მნიშვნელოვანი წლები მაქვს ლაგოდეხში გატარებული, შემდგომ უკვე როცა დიდი გავხდი სასწავლებლად გერმანიას მივაშურე. გავითავისე რა გერმანული დისციპლინა და შრომის მოპოვება, ყოველთვის ვფიქრობდი იმაზე, რომ მეც ჩემი წვლილი შემეტანა ჩემი
რეგიონის განვითარებაში და ყოველთვის ვფიქრობდი იმას, რომ რა შეიძლება გამაკეთებინა ლაგოდეხში, რომ უფრო მეტი პოპულარიზაცია მომეტანა ამ რეგიონისთვის. 2016 წლის ივნისში წავიკითხე განცხადება, რომ ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე გაიცემოდა იჯარით სასტუმრო. მივხვდი იმას, რომ სწორედ ის იყო, რადგან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვემზადებოდი და ვფიქრობდი და გადავწყვიტე მემეღო ამ ტენდერში მონაწილეობა. 2016 წლის აგვისტოში გავხსენი სასტუმრო, რომელსაც ქართულ-გერმანული სახელი ვალთ ჰოტელი დავარქვი და მცირე ზომის კაფეტერიაც მოვაწყე. მიუხედავად იმისა, რომ შემოდგომაში უკვე ტურისტული სეზონი თავრდებოდა, უცხოელ ვიზიტორებთან და ადგილობრივ მოსახლეობასთან კომუნიკაციამ დამანახა ის გარემოება, რომ აუცილებელი იყო შექმნილიყო ისეთი თავისუფალი სივრცე, როგორც ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის, ისე ტურისტული ვიზიტორებისთვის, საიდანაც ისინი ლაშქრობიდან დაბრუნებულები თავს შეიყრნენ. უფრო მეტი შემეცნების საშუალება ექნებოდათ ახალგაზრდებს, იქნებოდა ყველასათვის საყვარელი ადგილი. იდეები და სიახლეები ბევრი მქონდა, მაგრამ ამას რამოდენიმე წლის მერე ვგეგმავდი, რადგან გარკვეულ ხარჯებთან იყო ეს ყველაფერი დამოკიდებული. შემოდგომაზე გავიგე ევროკავშირისა და ENPARD-ის პროექტთან დაკავშირებით, რომ გაიცემოდა გრანტები და გადავწყვიტე, რომ მეც მიმეღო მონაწილეობა. ძალიან დიდი როლი მიუძღვის ლაგის ჯგუფს ამაში, ისინი დამეხმარენ. მე გავწევრიანდი, გავიგე ყველა ის პირობა, რაც იყო საჭირო და გადავწყვიტე, რომ მომემზადებინა პროექტი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ევროკავშირს და ევროკავშირის ელჩს ბატონ იონეს შერმანს. ჩვენ 2017 წლის ივნისში გავხსენით ENPARD-ის ტერასა. ის პირველი იყო, რომელმაც გადმოგცა წიგნი სამახსოვროდ. შეიქმნა ახალი სივრცე, შეიმინა, მოეწყო გათბობის და გაგრილების სისტემა. მეგობრებმა გვაჩუქეს წიგნები და მოვაწყეთ წიგნის კუთხე. რაც ყველაზე მთავარია, ეს ENPARD-ის ტერასა არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. არსებული ინფრასტრუქტურა ერთადერთი არის ლაგოდეხში, რომელიც გახდა აგრეთვე უცხოელი ვიზიტორებისთვის ერთ-ერთი თავშეყრის ადგილი. ლაშქრობებიდან როცა ისინი ხშირად ბრუნდებიან ხოლმე, ძალებს იკრებენ ჩვენთან და ჩვენთან გროვდებიან ხოლმე. ENPARD-ის პროექტმა ძალიან დიდი სტიმული მისცა ადგილობრივ ფერმერებსა და მეწარმეებს, რომ იმათმაც განახორციელონ თავიანთი ბიზნეს იდეები. ამასთან დაკავშირებით მინდა აღინიშნოს ის, რომ კაფეტერიამ უფრო განავრცო თავის სერვისები, შეიქმნა კეთერინგის და პიცის სერვისი, ჩამოვიტანეთ ლაღიდის ჩამოსასხმელი აპარატი, რაც ლაგოდეხისთვის სიახლე იყო. ამასთან დაემატა ძალიან 8 ადამიანიდან გაიზარდა 14 ადამიანამდე სამუშაო ადგილები და ადგილობრივ მოსახლეობას ბავშვებს ჰქონდათ საშუალება საღამოთი ამოსულიყვნენ, ესარგებლათ ENPARD-ის ტერასით და ურთავდით ხოლმე ბავშვებს ფილმებს. ყველა გახარებული იყო ამ ახალი ინფრასტრუქტურის შექმნით. ვალთ ჰოტელი ლაგოდეხი და ENPARD-ის ტერასა სრულ მზადყოფნას გამოხატავს, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ქართული სტუმართმასპინძლობის განვითარებაში და ლაგოდეხისა და დაცული ტერიტორიების პოპულარიზაციაში. დიდი მადლობა. Thank you very much for sharing this experience, and indeed this place is very hospitable, and we're still grateful for the excellent welcome that we received here. I would like to thank again our distinguished speakers for all their insights and their sharing of experience. We will resume at 12:30 with a more detailed summary and account of 4 years of ENPARD so far. And in the meantime, I would invite everyone for a short lunch outside this room. Thank you very much, and looking forward to the cooperation on this. Thank you.